მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ შაბათკვირის პროგნოზი ლენორმანისგან. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე და შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. ეს ვიდეო მათთვის არის, ვინც ახლა მიყურებს. და აქტუალური იქნება ეს ვიდეო ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს აი ამ სათაურით. თქვენთვის გაიშლება აი ეს ულამაზესი ლენორმანის დასტა, ორაკული. ვნახოთ, აბა, შევეკითხოთ ორაკულს, რა გელოდებათ შაბათკვირა დღეს, პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი კაშკლები, ასეთი ინფორმაციები. გაფრთხილდით ამ ინფორმაციებით, შეიარაღდით და გამოგადგებათ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ყველა სიტყვა არა, მაგრამ რაღაც ინფორმაცია შეიძლება ისეთი წამოვიდესო, პირდაპირ თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს. ეს არის ზოგადი გაშლა და შეუძლებელია უბრალოდ რომ ყველაზე რეზონირდეს, ხომ გესმით? უფრო მეტი სიზუსტისთვის გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, სადაც მე და თქვენ ვიქნებით ონლაინში, სადაც თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ აი კონკრეტულ შეკითხვებზე პერსონალურად თქვენ მიიღებთ შეკითხვებს და შეკითხვებზე პასუხს ტაროსგან. ამაზე ვისაუბრებ ვიდეოს ბოლოს. ესეთა ამგვარად, ესე იგი, რა პროგნოზი აქვს შაბათკვირის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები? აბა ვნახოთ. როგორი იქნება შაბათ დღე, ეს შაბათკვირა, შაბათკვირა დღეები თქვენთვის? როგორი იქნება? რა პოზიტივი მოდის, რა სიკეთეები მოდის, მოიჩქარეს თქვენკენ? აბა ვნახოთ. შაბათკვირა დღეს რა სიკეთე მოიჩქარეს თქვენკენ? აბა ვნახოთ. აი ნახეთ, სიყვარული, ჰარმონიზაცია, გრძნობები, ემოციები, რომანტიზმი, ეს პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები. აბა ვნახოთ, განვავრცოთ ახლა. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ არის რაღაცა ძლიერი მტკიცე. ურთიერთობის გარკვევა, ურთიერთობის გარკვევას ექნება ადგილი აი ამ შაბათკვირას. რაღაცა გაირკვევა თქვენს ურთიერთობაში, ჩემო კარგებო, რაღაცა გაირკვევა, რაღაცა გზა უნდა გამოჩნდეს, იცით? აი თქვენი ერთად ყოფნის თუ თქვენი დაშორების თუ აი რაღაცა უნდა გაირკვეს. ყოველ შემთხვევაში ეს უფრო იქნება პოზიტიური, იმიტომ რომ აი როცა შეკითხვა დავსვი შაბათკვირის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები, ხო? პირად ცხოვრებაზე ვსაუბრობთ და პირველი კარტი ამოვიდა ეს. ზოგადად, აი ეს კარტი იქნება წამყვანი აი ამ თქვენი ემოციების. ძირი და თავი და თავი, ასე ვთქვათ. და დანარჩენი უკვე მერე მოყვება. რაღაც გარკვევა ხდება დიალოგის გზით, საუბარი გექნებათ. ეს იქნება რომანტიული საუბარი, ეს იქნება საციყვარულო საუბარი. თუ კონფლიქტური გაქვთ ურთიერთობა, თუ კონფლიქტური, ამ კონფლიქტურ ურთიერთობაშიც გაირკვევა რაღაცა, ანიკით, ანაკეთ. ხოლო თუ ძალიან კარგი გაქვთ ურთიერთობა, მაშინ აქ გაირკვევა თქვენი დაოჯახების საკითხი, თქვენი დაქორწინების საკითხი და ასე შემდეგ. ჯურის წერა და ასე შემდეგ. შემდეგ, რაც შეეხება კარიერულ საკითხებს, აბა ვნახოთ. შაბათკვირა დღეს პრინციპში დასვენების დღეებია, მაგრამ ნახოთ, შეიძლება რაღაცა კრეატიული, რაღაცა იდეა მოგივიდეთ, ხომ გესმით? რაღაცა მიზნები დასახოთ, რაღაცა გეგმები ქონდეთ. აბა ვნახოთ, როგორი იქნება კარიერული თვალსაზრისით კრეატიულობის,
თვალსაზრისით შაბათ კვირა დღე. როგორი კმაყოფილი ხართ თქვენი საქმის და ასე შემდეგ. როგორი კმაყოფილი ხართ თქვენი საქმის. აი ნახეთ. ჩვენი ვრად კარგად გეკნებათ კარიერაში, საქმე, სოციუმთან თქვენი ურთიერთობა გადასარევია. ეს გიწყობთ ხელს თქვენ, ზოგადად ხალხთან ურთიერთობა. ძალიან კარგი გაქვთ თქვენ და ხალხის ურთიერთობა თქვენს მიმართ. თქვენი ჯანმრთელობა ნახოთ ახლა შაბათ კვირა დღეს. როგორ გრძნობთ თავს? ნახოთ აბა. ახალი კვირა დღე ახლოვდება. შაბათ კვირა რომ ჩამთავრდება, მე ხო იწყება ახალი სამუშაო კვირა დღე. კვირა. აბა როგორ იქნებით ჯანმრთელობის მხრივ? აბა ნახოთ. შაბათ კვირა დღეს. როგორ გრძნობთ თავს? როგორ იგრძნობთ თავს? აბა ნახოთ. ახალი სამუშაო კვირას როგორ შეხვდებით? როგორი ენერგიებით? აი ნახეთ. ძალიან ესეთი ემოციურად ამაღლებული. აი ესეთნაირად, ძალიან კარგად, ძალიან პოზიტიურად, მაგრამ ცოტა სიფრთხილე გამოიჩინეთ მომდევნო კვირა დღეს. კვირას უბრალოდ. შაბათ კვირა თქვენ გაფრთხილებთ, რომ შემდეგი სამუშაო კვირა ხო დაიწყება, ეს 7 დღე ხო? აი იმ 7 დღეს იყავით ფრთხილად. ეს ეხება ჯანმრთელობის საკითხებს, ჯანმრთელობას. შემდეგი შეკითხვა: სოციუმში თქვენი ურთიერთობა, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა. ნახოთ აბა როგორი იქნება ამ შაბათ კვირას თქვენს მიმართ ადამიანების დამოკიდებულება. იქნებიან მეგობრებიც და იქნებიან ზურგს უკან მოლაპარაკეებიც. ძალიან არასასურველია ხო ასეთ ადამიანთან ურთიერთობა, მაგრამ ამას ჩვენ ვერ გავექცევით. ყოველთვის იქნებიან ასეთი ადამიანები, რომ ჩვენ ზურგს უკან ილაპარაკონ ჩვენზე. ხო გესმით? ყოველთვის იქნებიან ასეთი ადამიანები. და დაარჩნენ ჩვენს უკან და ჩვენს წინ არასოდეს არ წასულიყვნენ. აი ესე იყვნენ ჩვენ ზურგს უკან. რაც შეეხება ახლა მე აქ დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს აინტერესებს პირადი საკითხები, უფრო განსაკუთრებულად, რომ ბევრი დრო დავუთმო. რამდენიცაც შაბათი დღე, შაბათ კვირა დღე ახლოვდება. ეს არის დასვენების დღეები და დიდი ალბათობა, რომ თქვენ შეხვდეთ თქვენ შეყვარებულს, თქვენს მეორე ნახევარს, ვისთანაც გაკავშირებთ რაღაცა გრძნობები. მოდით ნახოთ აბა. აი შაბათ კვირა დღეები როგორი იქნება თქვენთვის? როგორი გრძნობებით იქნება თქვენთვის სავსე? ნახოთ აბა. ნახოთ, აი ხლა ჩეხვას მოვრჩები და ნახოთ შევხედოთ ქვედა არკანს. როგორი შაბათ კვირა დღე გელოდებათ თქვენ? პარტნიორთან დაკავშირებით, პარტნიორთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. პარტნიორთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. აბა ნახოთ, როგორი არკანი დაჯდება ახლა ქვემოთ. ექსპრეს პასუხი. აბა ნახოთ. პარტნიორთან ურთიერთობა. აბა ნახოთ. მოემზადეთ. ამოვიდა ისეთი ურთიერთობა. ეს არ არის ძალიან ცუდი. ძალიან ცუდი სულაც არ არის. ანუ რა ხდება? თქვენ თვითონ შეხედავთ პარტნიორს, რომელიც არის გასაშვები თქვენი ცხოვრებიდან, გაუშვებთ. რომელიც არის დასარჩენი, დატოვებთ.
ხომ გესმით? აი თქვენ თვითონ ხვალდა ზეგ, შაბათ კვირა ახლოვდება, ხო? თქვენ თვითონ გადაწყვეტთ, ეს ორი დღე იქნება გადამწყვეტი აი თქვენი ურთიერთობის, რაღაცა დალაგების, რაღაც ანიქით, ანაქეთ. გესმით? აი ეს არის არკანი. ამის ამ ინფორმაციის რო აი გასუფთავება ხდება, გესმით? აი ამ სივრცის, რაღაცა თქვენი პირადი საკითხების, თქვენი პირადი ცხოვრების. ეს პიროვნება თუ არის დასარჩენი დატოვებთ, თუ არის გასაშვები გავუშვებთ. პრინციპში ეს არის თქვენი გადასაწყვეტი, ისევ და ისევ. და რაც უფრო დროულად გადაწყვეტ, უკეთესი. ხო, აი, იყრება თქვენი გზები, აქეთ იქით. ეს თქვენ უნდა გადაწყვეტოთ, შემოკარგო. ყველაზე არ არის ხლა აუცილებელი, რომ ეს რეზონირდეს რამდენადაც. ეხლა მე აქ ბევრი მიყურებს ძალიან. ეს არის საზოგადო გაშლა, შემოკარგებო, არ დაგავიწყდეთ. საზოგადო გაშლა. ბევრი ადამიანისთვის, ბევრზე შეიძლება არ რეზონირდეს, ბევრზე შეიძლება რეზონირდეს. შაბათ კვირა დღე თქვენ ცხოვრებაში იქნება ურთიერთობების გარკვევის დღე. ურთიერთობების გარკვევის ორი დღე. რომ ამ ორ დღეში გაირკვევა თქვენი ურთიერთობა თქვენს პარტნიორთან. ან დატოვებთ, ან გაუშვებთ თავის გზაზე. ხო გესმით? ერთგვარად განთავისუფლებათ ჩანს, იცით, თქვენი ამ ურთიერთობიდან. შეიძლება აბეზარი პიროვნება იყოს, ან როიტყვიან ურთიერთობა, რომელიც უნდა დასრულდეს და ასე შემდეგ. Ну, რაღაც რაღაცების გარკვევა ხდება ამ ორ დღეში. ხო. და მოდით აბა ვნახოთ ახლა კიდევ არ მინდა ახლა ასეთ ინფორმაციაზე დასრულება. აბა ნახოთ როგორ ხედავს ორაკული. როგორ ხედავს ორაკული აი ამ ორ დღეს, ამ შაბათ კვირა დღეს, თქვათ ურთიერთობის დაწყებას. ხო შეიძლება ზოგისთვის თქვათ თავდება ურთიერთობა პარტნიორთან, ზოგისთვის იწყება, ხო? აბა ვნახოთ. ვისთვისაც უნდა დაიწყოს ურთიერთობა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული. ერთი წამით მოდი აქაც ესე გავაკეთოთ. ექსპრეს ინფორმაცია, ექსპრეს პასუხი. როგორია მათთვის, ვისთვისაც ახლა იწყება ურთიერთობა შაბათ კვირა დღეს. ხვალდა ზეგ. ნახოთ აბა. ვისთვისაც უნდა დაიწყოს ხვალ ან ზეგ ურთიერთობა პარტნიორთან. ნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს მათთვის ორაკულს. შვენიერი, ნახეთ, აი ურთიერთობის დასაწყისისთვის ეს არის გადასარევი, ძალიან ბედნიერი, ძალიან კარგი არკანი. ხედავთ ალბათ სიყვარულით სავსე, თაიგული. ღმერთმა კარგად გამყოფოთ, შემოკარგებო. მოდით ახლა განვავრცოთ ახლა ეს ინფორმაცია. როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა, ხო? როგორ განვითარდება, მოდით ნახოთ აბა. ურთიერთობა, რომელიც შეიძლება დაიბადოს ხვალ ან ზეგ. უბრალოდ დაიდოს აი დასაწყისი. დასაწყისი. ხვალ ან ზეგ. ნახოთ აბა, რა ურთიერთობა იქნება ეს თქვენთვის. ურთიერთობა, რომელზედაც ადამიანები ალაპარაკდებიან. ურთიერთობა, რომელსაც ექნება გაგრძელება და დიდი ალბათობით, დიდი პერსპექტივაა, რომ დაოჯახებაც გამოჩნდეს, დაოჯახებაც იყოს ამ ურთიერთობაში. დაქორწინება, ასე ვთქვათ, აქ ამოხვედით თქვენ ძალიან ბედნიერ არკანთან ერთად. და აი როგორც გითხარით, საზოგადოების, სოციუმის, ადამიანების ზურგს უკან ჭორაობა და ლაპარაკი ამ ურთიერთობაზე. გესმით? ამ ურთიერთობაზე. არ მიაქციოთ ყურადღება, რამდენადაც მუშურნეს რადალეს ამ ქვეყნად. თქვენ იარეთ თქვენი გზით, თქვენ გააკეთეთ თქვენი ჩანაფიქს, თქვენ ჩანაფიქს მიყევით, როგორც გული გეუბნებათ, როგორც თქვენი სინდისი კარნახობთ. და ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. ასე რომ თქვენი მომავალი ურთიერთობა ძალიან ლამაზი და ძალიან კარგი ჩანს აქ. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანები, შეგიძლიათ დასკრინოთ, რატომაც არა. ა
აი ნახეთ, ეს არის იღბლიანი არკანების კომბინაცია, რომელიც ეხება დაოჯახებას, დაქორწინებას. რამდენად წამოვიდა აი ასეთი ინფორმაცია. აი ამ შაბათ დღეს ბევრისთვის დაიწყება ურთიერთობა, რომელიც გაგრძელდება აი ასეთი ტენდენციით, რომ შეიძლება დაუჯახდეთ. დიახ. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა, შემოკარგებო. და მინდა გისურვოთ ყველას, რომ ამ შაბათ კვირა დღეს ყველაფერი გარკვეული იყოს ისე, როგორც თქვენს გულს გაეხარდება, ისე გარკვეული იყოს, როგორც სამყაროს ჩათვლის საჭიროდ და ისე გარკვეული იყოს, როგორც თქვენთვის იქნება აი ძალიან კარგი მისადაგებული და ბედნიერს გაგხდით. აი ისე ყოფილიყოს აი ეს შაბათი დღის, აი ეს პროცესები, ეს სიტუაციები ისე განვითარდეს. სათქვენოთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საღამოს ტაროს გაშლა. ასეთი ინფორმაცია წამოვიდა ორაკულიდან. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ონლაინში, ინდივიდუალურად იღბლიანი კომბინაციების როიტყვენ ჩვენებით WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში, ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშლით ტაროს ონლაინში, დასვათ თქვენ შეკითხვას, მიიღებთ პასუხებს. არა გავწყდეთ მადლიერების გამოხატვას ვიდეოს ბოლოს, აი ქვემოთ, და ლაიქების ნიშანზე დააწკაპეთ. ეს არის თქვენგან მადლიერების გამოხატვა და ყველაფერი ტაროს მიმართ, რაც არის აუცილებელი ფაქტორი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი შაბათ კვირა დღე ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.